Այ մայից ռամխելա միշտոլով ապս, մայից պիրատ կոնտակտեպս, խոխետ ավտարա տեկնիկա ձալիան մերջ չիս։ Կե, թումցաղա չու են ձարվեմ որ չիլ եմ։ Դա, չու են դակճաս ուղ ծամետից ուտի, դա, նու, ունդա տավասրուլով, չու ենի շեխվեդրա, Da rom zavidet, şecame bisken, da spat kavi azrot umavali. İmkiyoru rounda gaketes, rounda gaketos. Sahamci form, sazugadoyvam, tema, medyam. Ano mevit o tuşa izle baba. Çem sers ano akta optik zelvadiyen de moklevadiyen kim mokmede baba tesut kat moklevada şirat mesela heba eser işrom da up iris piros is saydan et modis es polazem is eset kat platforma saydan et es negatif uri informasiya da da mokide bule bebi polazem et arcel deba ano igüe kamo iz ano sosyal uri ksele bi sahamc ipom imiş tuş ro periki tolerant uli da eset kat mkhardam çeri etnik uri çeres o bebi mkhardam çeri eset kat თუნდაც ვიდეო რგოლები, თუნდაც რაღაცა ესეთი ინფორმაცია გავრცელდეს, იმისთვის რომ რაღაც აი თუნდაც აი მოკლევადაში არ ვიცი ხა ძირეულად შეიძლება თუ არა ადამიანების ცნობიერება, მაგრამ თუნდაც რაღაც მაინც გააკეთოს სახელმწიფომ და აი გრძელვადიან ჭილში რაც შეეხება, ну, რა თქმა უნდა, ეს ცნობიერების ამაღლების სხვადასხვა ცნობიერების ამაღლება სხვადასხვა გზებით იგივე სკოლის საფეხბურთზე თუნდაც თუნდაც კი არა სკოლიდან დაწყებული და რა ვიცი ეს მგონია, მაგრამ აი ახლა უახლოესი რაც შეიძლება იყოს ის რომ გამოიყენოს ეს სოციალური ქსელები ეთნიკური უმცირესობების ხარდაჭერი მესიჯებისთვის. მეც დავამატებთ შეიძლება. დიახ. Ну, მიმდინარე მოვლენების ფონზე, ან ჩვენთვის კრიტიკულად მნიშვნელოვანია სამოქალაქო პასუხისმგებლობის გათავისება თითოეული მოქალაქის მხრიდან, არ აქვს მნიშვნელობა ეს ეთნიკურად ქართველი იქნება, ქართულენოვანი იქნება თუ არა. Ეს ქსენოფობიური გამოსვლები, კომენტარები, ქსენოფობიური შინაარსის მქონე კომენტარები სოციალურ ქსელში და არა მხოლოდ სოციალურ ქსელში გვხვდება არა მხოლოდ ეთნიკური უმცირესობების მიმართ, არამედ აი ამ ბოლო პერიოდში ძალიან გახშირდა რელიგიის მიმართ, ზოგადად თუნდაც საპატრიარქოს მიმართ. ამიტომ ეს ჩვენთვისაც რთულად აღსაქმელია ძალიან ბევრისთვის, მაგრამ კიდევ გამეორდები, რომ კრიტიკულად მნიშვნელოვანია, რომ გავითავისოთ აი ამ პანდემიის სირთულე და არა ვიქვათ, უბრალოდ რომ აღვიქვათ პირველ რიგში, რამდენად გლობალურია ეს საფრთხე და მეორე, რომ ჩვენ თავზეც მოვირგოთ და ვიფიქროთ როგორც ჩვენზე, ასევე გარშემო მყოფებზე. ჯანმრთელობა არის ყველაზე მნიშვნელოვანი რამ, რაც შეიძლება რომ კონდეს ადამიანს, იმიტომ რომ თუ ჯანმრთელობა არ გაქვს, ალბათ შემდეგ უკვე ყველაფერს აზრი ეკარგება, ნუ ეს ჩემი აზრია და რა შეეხება მედიას, ძაი ესეთი გადასვლა მომივიდა უსაბედი, იმიტომ რომ მედიას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ზოგადად სწორი ინფორმაციის მიწოდების კუთხით და სოციალურ გვერდებზე, აი ამ მედიის სოციალურ გვერდებზე ხშირად ქვეყნდება ხოლმე ამ ბოლო დროს ისეთი შინაარსის პოსტები, ესე ვთქვა სტატიები, რომლებიც კიდევ უფრო აღიზიანებს საზოგადოებას, ხრიმ რომ თვლი რომ პოლიტიკოსებმა და საჯარო პირებმა და ასევე ზოგადად აი ამ სფერომ უნდა დაარეგულიროს აი ამ ინფორმაციის მიწოდების დონე, ასევე მათ საჯარო პირებს შეუძლიათ რომ თანასწორობის მხარდამჭერი განცხადებებით გამოვიდნენ, აი ამ თუნდაც ეთნიკური უმცირესობების მიმართ, ასევე საპატრიარქოს მიმართ, მაგრამ ადამიანის ცნობიერების შეცვლა თაკო გეთანხმებით, იმიტომ რომ ნამდვილად არ არის მარტივი და მით უმეტეს მოკლევადებში ეს არ არის მოკლევადის საქმე, უფრო გრძელვადიანი პერსპექტივა და დაიწყოს ეს სკოლის ასაკიდან, მაგრამ ის რომ აი ამ პერიოდში, პანდემიის პერიოდში ხარდამჭერი განცხადებებით გამოვიდეს თითოეული და ეცადოს რომ თითოეული მოქალაქე მიეყვანოს საერთო აზრამდე რომ იმ კანონების დაცვა ვისწავლოთ რომლის დაცვა უმეტეს შემთხვევაში არ გვიყვარს,
ძალიან დიდი საქმე იქნება და ალბათ ჩვენ წვრილს და ჩვენ წილ აგურს დავდებთ აი ამ საქმეში, რომ ერთმანეთს გაუხსნილდეთ. ბატონო, ხა მე მგონი ბატონიკობა არ არის ჩართული და იქნებ თქვენ წაგვიყვანოთ ასე. ახლა მომწერა ბატონმა კობამ სამსუხაროდ დენი გაეთიშა. მე მგონი რა ვიცი, მე დავასრულებ, მე ვფიქრობ ახლა უკვე რა ვიცი, ხომ არა გაქვს კიდევ ვინმეს ბოლო სიტყვის ასე ვთქვათ თქმის ზურვილი. აი შეიძლება რა მე რაღაცა დავამატო. კი, როგორ არა, მე უბრალოდ ახლა ბატონიკობა ახან გამოგვეთიშა, ასე ვთქვათ. ამიტომ ფინალისკენ წავიყვანე. გისმენთ? აი მე ასე ვფიქრობ, რომ რადგან ჩვენი ქვეყანა, ჩვენი მთავრობა ზრუნავს ჩვენზე, ესე იგი თავის ყველა მოქალაქეზე და ყველაფერს აკეთებს იმისათვის, რომ რაც შეიძლება მალე გავიდეთ ამ მდგომარეობიდან, რახან ქვეყანა ზრუნავს ჩვენზე, ჩვენ უნდა ვიზრუნოთ მოქალაქე ჩვენს ქვეყანაზე და ყველაფერი უნდა გავაკეთოთ ისე, როგორც მოგითხოვენ იმისათვის, რომ აი ერთობლივად გავიდეთ კომარობიდან. კი ბატონო. კიდევ ხომ არ არის სურველი? მე ჩემი მხრივ უბრალოდ ერთი რამე მინდა დავამატო. ეცეთ რა არის ეს, აი მოდით მე ხა გულწრფელად ვთქვათ, ხა პირველი ამ ფორმატში იყო პირველი ჩვენი ასეთი შეხვედრა, ასეთი დისკუსია. რასაკურველია ხა ხარვეზები რომ იყო ნახეთ. უფრო ჩვენგან ნაკლებად, უფრო ტექნიკისგან, აგერ ბოლო ფინალი მაინც გადასარევი იყო, კობას გამოთიშვა უდენობის გამო, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ თანდათან ავაწყობთ და ჩვენ ასეთი დისკუსია სხვადასხვა თემაზე და მე ძალიან ვთხოვ, აი ყველა მონაწილეს ვთხოვ და არამონაწილეებსაც, ახლა რასაკვირველია ჩვენ შევთანხმდებით და დავდებთ ამ იმას, რომ აი რა თემაზეც ვნებავს, ხომ ხედავთ ახლა ძალიან გულწრფელი და ძალიან ისეთი საკმაოდ ემოციური გამოსვლებიც იყო და ვეცადოთ რომ გავაგრძელოთ. ან თუნდაც ამ თემაზეც ჩვენ შეგვიძლია ახლა უკეთ მოემზადოთ, უფრო ფართო საზოგადოება ჩავხდოთ ასე ვთქვათ და უფრო უკეთესი კიდევ დისკუსიები დავდოთ კიდევ და საერთოდ ვიაქტიუროთ რა, იმიტომ რომ ახლა სახში ვცხედავთ, მოგვენატრა მე მგონი ეს სოციალური ურთიერთობები, ნამდვილად მომენატრა აი თქვენი სახის დანახვა, ყველა აი მიხარია პირდაპირ რომ გიყურებთ ასე რომ აი თითქოს გვერდზე ხართ. ასე რომ რა ვიცი, დღეს მე მგონი წერტილი დავსვათ. მადლობას მოგახსენებთ, ძალიან დიდ მადლობას მოგახსენებთ. იმასაც გეტყვით, რომ ახლა ეს ვიდეოები, ვიდეო უფრო სწორად, დაიდება ჩვენს თესევ ახალგაზრდული ცენტრის გვერდზე. მე ვფიქრობ, რომ თამთასაც, გარკვეულ თამთახუთ შვილს, ექნება სურვილი, რომ ის გადააზიაროს ასე ვთქვათ სხვა ჯგუფებთანაც, იმიტომ რომ მასაც ძალიან საინტერესო თემაზე იყო საუბარი და მე მგონი რაღაცები ვისწავლეთ, არა? რაღაცები გავიგეთ, რაღაცები ვისწავლეთ და რაღაც საერთო აზრიც მე მგონი შემიმუშავდა. დიდი მადლობა. მე თქვენ დიდი მადლობა ბატონო კახა, რომ მოგვეცით შესაძლებლობა აი ამ სახლში ყოფნის პირობებში გაგვეხალისებინა დღე და საინტერესოდ გაგვეტარებინა ეს საათები. ბატონო კახა, ერთ დავამატებ, ანუ სტუდენტებს შეუძლიათ გამოიყენონ სტუდენტ.net-ის ფორუმი, ასე ვთქვათ, იმისთვის, რომ ჩამოწერონ თემები, მათთვის საინტერესო სტუმრები, ვთქვათ, რაზე სურთ საუბარი, ვისთან სურთ საუბარი და შემდეგ ჩვენ რა თქმა უნდა თქვენ უბრალოდ დაგვეხმარებით იმაში, რომ დავაორგანიზოთ ეს შეხვედრები. ანუ ფორუმი გამოვიყენოთ იმისთვის, რომ ერთმანეთს გაუზიაროთ სურვილები, იდეები, მოსაზრებები. სტუდენტ.net-თან დაკავშირებით, აგერ ბატონმა შალვამ გთხოვა, მის ძალიან დაინტერესებულია ამ ტიპის იმები და იქ ისეთია შეტრიალებულია დღე-დაღამე მოიხსენებად და იქნებო სტუდენტ.net-ზეც დავდოთო ეს ვიდეოები, რასაც აიხლა ჩვენ ამ ჩვენი პიტას პროექტის ფარგლებში ჩავატარებთ და ბევრი იქნება ასეთი დამერწმუნებით. დიახ, რა თქმა უნდა. კარგით. დიდი მადლობა აბა ყველას და გეფერებით ყველას, ძალიან მიყვარხართ, ძალიან მენატრებით და აი ვისურვოთ, რომ მინიმუმ, უბრალოდ მაქსიმუმ ერთ თვეში ჩვენ აი უკვე აუდიტორიებშიც შევხვდეთ ერთმანეთს.
Aba. Madloba didi. Nahvamdis. Madloba, nahvamdis. Ragat.